Kutaisis მერიის მიერ შედგენილი 2016 წლის ბიუჯეტის პროექტს პოლიტიკური პარტიები იწუნებენ. Პარტია თავისუფალი საქართველოსა და ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის იმერეთის ორგანიზაციის წარმომადგენელმა დღეს ბრიფინგი მერიის წინ გამართეს და თვითმმართველობა ბიუჯეტის საარჩევნოდ გამოყენებაში დაადანაშაულეს. Მათი განცხადებით 2016 წლის ბიუჯეტი გაზრდილია, თუმცა თანხები საარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსისთვის არის გათვალისწინებული. Მერიაში აცხადებენ, რომ ადმინისტრაციული ხარჯები პირიქით შემცირებულია და აბსურდულ ბრალდებაზე კომენტარის გაკეთებას არაპირებენ. Წლევანდელი ბიუჯეტი, როგორც შაშანდელი ბიუჯეტი, გათვლილია მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებზე, გათვლილია მხოლოდ და მხოლოდ ამ ქალაქის დაქცევაზე და არაფერი ახალი არ არის ნათქვამი, ისევე გაზრდილია და ისევეა შეტანილი რესტორნების ხარჯები, ისევე შეტანილია მებაღეობას თუ მენერგეობაზე ხარჯები, ისევე შეტანილია ბენზინების ხარჯები, ისევე შეტანილია საგრებლო წევრების ხელფასების მატება, ისევე შეტანილია დამატებითი აიპების შექმნა და უსაქმურების გაზრდა ამ ქალაქში და არაფერი არ არის ნათქვამი, თუ რა პერსპექტივაა ამ ქალაქს, თუ რა მომავალია ამ ქალაქს და როგორ უნდა მიიღოს ამ ქალაქმა ფუნქცია და განვითარება. უპირველეს ყოვლისა, ეს ბიუჯეტი, რომელსაც ღებულობს დღეს საკრებულო, ეს არის საარჩევნო წლისთვის გამზადებული ბიუჯეტი, ასე ვთქვათ, და მე სრულიად ვეთანხმები ქალაქის მერს, რომელმაც განაცხადა, რომ ამ დონის და ამ რაოდენობის ბიუჯეტი ქალაქს არ ჰქონია, ნამდვილად არ ჰქონია, რადგანაც უბედურება ის არის, რომ ამან მიიღო სისტემატიური ხასიათი, ხელისუფლებებს ახსენდება მხოლოდ საარჩევნო წლის გაჭირებული მოსახლეობა, რომელიც მის ქალაქში არის, და ზუსტად ამას მიუნიშნებს ის, რომ მიმართული არის სოციალური და ჯანდაცვის სფეროში კოლოსალური თანხები. რა თქმა უნდა, თანხები უნდა იყოს მიმართული ადამიანების დასახმარებლად, მაგრამ ეს არ უნდა ახსენდებოდეთ მხოლოდ საარჩევნო წელს.